დილამშვიდობისა საქართველო კლავს სიამოვნებით მოგესალმებით, მადლობა რომ გვისმენთ და გვიყურებთ პლატფორმებზე იმედიჯი, მაი ვიდეოჯი, ასევე მაგთის IP ტელევიზიით 53 არხზე და რადიო იმედის Facebook გვერდზე დღეს ორშაბათია და როგორც ყოველ ორშაბათს შემოგვერთა მიხეილ ცაგარელი კვირის ასტროლოგიური პროგნოზით დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, ბედნიერი დღე, ბედნიერი დილა, ბედნიერი კვირა, ყოველივე კარგი მინდა გისურვოთ და პირველ რიგში, ესე იგი, რა ხდება ცის კაბადონზე, ეხლა შემოკარგებო, მოგეხსენებათ, უცებდაც ხა. ტემპერატურამ ძალიან მოიმატა. ეს არ არის ყოველთვის კარგი იცით თქვენ, ექიმებმაც კარგად იციან, მოქმედებს მეტაბოლიზმზე და რაც თორე ხარ რით არის გამოწვეული, თორშიათ მეკითხები ახლა კი ზაფხულია ეს ყველაფერი ესმით, მაგრამ ხა რაღაც ანომალიური სიცხეა და მოდი ასე ვთქვათ, ჩვენ გვაქვს მზის ქარიშხალი ახლა, ანუ მზეზე ხდება აფეთქებები, აი გუშინაც იყო ცოტა ამხრივ ცოტა რთული დღე და გვექნება, ამიტომ გეომაგნიტურ დღეს მიაქცეთ განსაკუთრებული ყურადღება. დღესაც არის, ხვალაც არის, მერე პარასკევი და შაბათი. ანუ მზის ქარიშხალი, როცა აფეთქებები ხდება მზეზე და მოდის, რაც უკვე დედამიწისგან, ის მოქმედებს გეომანტიაზე, მათ შორის დედამიწისა, ცუდად და აქედან გამომდინარე ადამიანი, რომელიც ცხოვრობს და აი ამ ორ ასე ვთქვათ ველს შორის ხდება ამ დროს დედამიწა და ცა, ამ დროს ის განიცდის სასუქებლად დიდ დაწოლას. რაზე? გულსხმის და რუა სისტემაზე, ნერვულ სისტემაზე. ზოგიერთი ადამიანი ძალიან ნერვიული ხდება, ძალიან გაღიზიანებული ხდება სიცხისგან, მაგალითად ზოგიერთი პირიქით ისე ითანთება, რომ არც თავი არ აქვს. ამიტომ ესე იგი მაქსიმალურად გავუფრთხილდით საკუთარ თავს ამ კვირაში, ამ დღეებში მით უმეტეს და თუ რაღაცა დისკომფორტი გაქვთ თავის ტკივილი და შემდგომ წნევას მიაქცეთ ყურადღება. თორე შეიძლება წნევამ როგორც აიწიოს სიცხეში, ასევე დაიწიოს ძალიან ასე ვთქვათ, არასასურველი იქნება ეს და ამიტომ სათანადო ამ პერიოდებში მით უმეტეს სათანადო ღონისძიებებია საჭირო. ნუ სიგრილე მნიშვნელოვანია, მაგრამ წამლები პირველ რიგში ესე იგი წამლებით ეცადეთ ასევე უმკურნალოთ საკუთარ თავს, რომ წნევა მოიყვანოთ მეტნაკლებად ნორმაში. ესე იგი ეს 4 დღე ვიმეორებ დღეს, ხვალ, პარასკევი, შაბათი. აი ეს 4 დღე განსაკუთრებით გეომაგნიტურია და რთულია. ეხლა კიდე ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა, რომელიც უნდა აღვნიშნოთ და უბრალოდ ორი მოვლენა, მაგრამ ერთი და იმავე დღეს არის 18 რიცხვი. 18-ში რა ხდება პარასკევი დღეა ივლისისა. აქ ჩვენ გვაქვს ორი მოვლენა. პირველი, დედამიწა შედის უარყოფით ენერგოველში. ეს რას ნიშნავს? ნიშნავს იმას, რომ იცით თქვენ ენერგოველი, როცა უარყოფითია, რთულდება ამ დროს ურთიერთგაგება. აქ მაგალითად ელემენტარული რამ ხელშეკრულების დადება გინდათ, მოლაპარაკება გინდათ, გაცილებით გართულებულია. პლუს აი და საბუთი გინდათ აიღოთ სადმე ხო, სამინისტროშია სადმე. გაჯანჯდება და ნუ ახლა ნერვები მოგეშლებათ, იმიტომ რომ აი დაპირებებს მოგცემენ, მაგრამ არ გაკეთდება, მოტყუების თელობების მატულობს, ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემები, ამიტომ როცა უარყოფით ენერგოველია, ვიყოთ ცოტა ყურადღებით. ჯანმრთელობასაც გავფრთხილდეთ, არაფერი ახლა გრანდიოზული აქ არ გვინდა, ნუ გავაკეთებთ ჯერ ისეთ რაღაცას, ნუ მოკიდებს ხოლმე მე თავბედი ვიწყებოთ. ამიტომ ეს არ ნიშნავს თუ დავუშვათ თქვენ შეუპოვრობით, შრომით, ნებისყოფით ვერ მიაღწევთ ვერაფერს, მიაღწევთ, მაგრამ გაცილებით მეტი სირთულეებით. გაცილებით მეტი პრობლემების გადალახვით და გულაცრუებითაც კი, მაგრამ შეიძლება მიაღწიოთ. მაგრამ ეს გაცილებით უფრო მეტი დაგიჯდებათ, როგორც ნერვული სისტემის, ასევე ფიზიკური გადაღლის და დატვირთვის კუთხით და ასე შემდგომ. ამიტომ, მოდი ახლა ეს ვთქვათ. 18-ში კიდე ერთი მოვლენა გვაქვს ჩვენ, მნიშვნელოვანი. 18-დან 11 აგვისტომდე გონების, ინტელექტის, კომუნიკაციის მმართველი პლანეტა მერკური ხდება უკუმავალი, რეტროგრადული. სამჯერ ხდება ესეთი რამ წლის განმავლობაში, რას ნიშნავს ახლა ეს? როცა ეს პლანეტა ხდება უკუმავალი, სამყარო გვაბრუნებს წარსულში. ესე იგი თქვენ გქონდათ რაღაცა იდეა, პროექტი, გქონდათ ურთიერთობა, პარტნიორული თანამშრომლობა და ასე შემდგომ და რატომღაც ეს ყველაფერი ვერ წარიმართა ისე როგორც თქვენ ეს გსურდათ, აი რაღაცამ შეუშალა ხელი. აი ახლა სამყარო გვაძლევს წელიწადში სამჯერ, მათ შორის აი ახლა არის ეს პერიოდი 18-დან 11 აგვისტომდე, როცა თქვენ გეუბნებიან, აი რა შეცდომა დავუშვით. დავუშვათ გქონდა ძველი ურთიერთობა, გქონდა დავუშვათ ძველი რაღაც საქმე, იდეა, პროექტი მათ შორის და რატო არ წარიმართა ის საქმე? დავუშვათ თუ არა გაქვთ საშუალება მისი გამოსწორებისა, მაშინ გაიაზრეთ, გაანალიზეთ. სად დავუშვით შეცდომა, ხო? თუ არის საშუალება გამოსწორებისა და ამ იდეა პროექტის ახლებურად განვითარებისა, ხო, გადასწორები. ეს კიდევ უკეთესია, ხო? აი ამას უწყობს ხელს სამყარო ეხლა და არა ახალი საქმის დაწყებას. ახალი საქმის დაწყება, ახალი პროექტი აქ გაცილებით რთულად წავა.
მეტი სირთულეები ექნება, იმიტომ რომ ეს პერიოდი ძველთან დაბრუნების, მისი გაანალიზების და გამოსწორების. იგივე ეხება დაუშვათ ძველ ურთიერთობებს. შეიძლება აქ უცებ შეხვდეთ ძველ დაუშვათ მეგობრებს, უკვე მივიწყებულ პარტნიორულ, ასე ვთქვათ, ურთიერთობებს და აქაც შეიძლება რაღაც გაგახსენდეთ ძველი იდეა, პროექტი, რა გინდოდათ, რა ოცნება გქონდათ, რა სურვილი და აი ამის ახლებურად განხორციელების შესაძლებლობაც კი მოგეცათ. აი ესეც კარგია, მაგრამ ეხლა მოვიტავნიშოთ. კომუნიკაციის რადგან მართველი პლანეტაა, ეხლა ესე ცოტა ყურადღებით მოგზაურობის კუთხით. რატო? იმიტომ რომ აქ შეიძლება სხვადასხვა სახის სირთულეებმა ეჩინონ თავი. ამიტომ შეიძლება პირველ რიგში მიაქცეთ ყურადღება სატრანსპორტო საშუალების მდგომარეობას. უნდა იყოს აბსოლუტურად გამართული. იმიტომ რომ შეიძლება პრობლემები შეექმნას ტექნიკას. ერთი. ტექნიკა შეიძლება იყოს მათ შორის კომპიუტერული. პროგრამული სისტემა, ახლა თქვენც ხშირად ითიშება, უცა პროგრამული სისტემა შეიძლება გაითიშოს ან გაიჭედოს კომპიუტერი და ვერ გაიგებთ რა შეა საქმე, ხო? და ეს ყველაფერი 18-დან განსაკუთრებით გამძაფრდება, მზად იყავით ამისთვის, იმიტომ რომ ვინც მუშაობს კომპიუტერებში ხშირად, მათ ძალიან კარგად იციან, მათ შორის ხელოსნებას, მინდა გითხრათ, თვითონ მეუბნებიან, რომ დაკვირვებულები არიან, როცა რეტროგრადულობა, რაღაცა პრობლემები აქვს ყოველთვის უფრო მეტი. იგივე დავუშვათ ამ თანამედროვე ტექნოლოგიათა სისტემებს. ამიტომ აქაც შეიძლება წარმოიქმნას პრობლემები. დავუშვათ რაღაცა თქვენ გაქვთ ინფორმაცია მოსაძიებელი, გაგიჭირდებათ. აქ აი ეს ელემენტარული სხვა დროს ადვილად მოდის, ეხლა უცებ აღარ არის. საინფორმაციო ველში რა შეასაქმეს, აწავიდა, ეძებ, წვალობ და ამ შემდგომ ხელშეკრულებების დადება გაცილებით რთულდება, მოლაპარაკება რთულდება, იმიტომ რომ ურთიერთგაგება სხვა არის. აქ მცირდება ურთიერთგაგება, ამიტომ მოლაპარაკებაც გაცილებით უფრო რთულია და ბევრ ძალისხმევას ითხოვს. ამიტომ ეს ტენდენციები აქ მოსალოდნელია. იყავით ამისთვის მზად. ეს ვიმეორებ, ახლა უკვე დაიწყება პარასკევს, ეს მოვლენა 11 აგვისტომდე და ამიტომ ესე იგი ორ ნაწილად გავყოთ კვირა. რაღაც მნიშვნელოვანი საქმეები გაქვთ, საკითხები, რაღაც დავუშვათ გინდათ იდეა პროექტის დაწყება, რაღაცა სერიოზული ბიზნეს საქმიანობაში ჩართვა 18-მდე, ანუ პარასკევამდე. პარასკევის შემდგომ ცოტა უკვე გადადით ცხოვრების რიტმზე და მით უმეტეს თუ რაღაცა დაიწყეთ იქამდე ის გააგრძელეთ უბრალოდ ჩვეულებრივად. აი ესეთი მოქმედება იქნება უფრო უპრიანი, სწორი, თუმცა ვიმეორებ ეს არ ნიშნავს, რომ 18-ის მერე თქვენ ვერაფერს ვერ იზავთ, როგორ ვერ იზავთ, მაგრამ გაცილებით მეტი სირთულე იქნება, გაცილებით ეს გავს რას? აი ადამიანი რომელიც მირბის ზღვაში. გაიქცევით ზღვაში, ვერა, ხო? მაგრამ ნუ შეიძლება იქ დავუშვათ ნაპირზე რაღაცა სიჩქარე აკრიფოთ. შეიძლება ბოლო-ბოლო იმ წერტილამდე ვიხვიდეთ, მაგრამ რა დაგიჯდებათ? რამხელა ენერგია გაცილებით ნელა წავა ყველაფერი. აი ეს მომენტი გვაქვს ახლა. შეიძლება მიაღწიოს კიდეც ადამიანი, მაგრამ გაცილებით მეტი სირთულეებით 18-ის მერე. ამიტომ ჯობია რომ თუ გაქვს საშუალება იქამდე. თუ არა და იმის მერე თუ აპირებთ, მაშინ მოემზადეთ რომ გაცილებით მეტი ძალა ენერგია უნდა დახარჯოთ იმისთვის რომ ელემენტარულს მიაღწიოთ. ეს ზოგადი ტენდენციებია და კიდე აღნიშნოთ რომ დღეს და ხვალ განსაკუთრებით მოემატებს ემოციურობა, გრძნობიარობა, რომანტიულობა, ინტუიცია ადამიანებში. პლუს ამას ხვალ არის მნიშვნელოვანი დღე, იმიტომ რომ ხვალ რასაც მიიღებთ, იცოდეთ, აი მას იმსახურებთ. მეც არა. დღეს თქვენი სულიერი მდგომარეობა თქვენ ესეთია. და ტრადიციულად როგორი ადამიანის სულის მდგომარეობა, აი სწორედ იმას იმსახურებს. აი ხვალ ეს გამოჩნდება ზუსტად. ამიტომ ნუ იწუწუნებთ, თუ რაღაც არ მოგეწონათ, ესე თქვენ მეც არ იმსახურებთ ამ ეტაპზე. გააკეთეთ ყველაფერი, რომ უკეთესები გახდეთ. საშინელი ვერდიქტია, როგორც წესი მეტი გინდა ხოლმე ადამიანს. გასაგებია, მაგრამ მაშინ რო გამოგიტანო, მეტი არ გეკუთვნის, რატო? აი, უყურე, ახლა რა შეა საქმე. რამდენი ადამიანი ცხოვრობს არასწორად, ხო? არა, გეთანხმები. ესე იგი, თუ არასწორად ცხოვრობს, უნდა მიიღოს არასწორი შესაბამისი. თქვენ გვასწავლეთ ჩვენ როგორ შეიძლება ჩავაწყოთ საქმე. არა, ჩაწყობა. იცი რა, ახლა ერთი ბიზნესმენი მოვიდა ერთხელ ჩემთან და ასე მეუბნება სერიოზულად. არ შეიძლება ზევით ჩავაწყოთ და მე ესე იგი იმდანად ვერ მივხვდი, რომ გონია რომ ვინმე ministrთან ან სადღაც უწყებასთან უნდა და კონკრეტულად ვისთან თქო და იქ ზევითო ვარსკვლავებთანო გაიგე. მე და ვიფიქრე მაშაყირეს, მაგრამ თურმე სავსებით სერიოზულად ამბობს, მეხტი. ამიტომ მოდი ასე თქვა, ჩაწყობა ადამიანებშია კოსმოსში ეს ვარიანტი არ გადის და მოიმზადეთ ხვალ იქნება ლაკმუსის ქაღალდი. ეგეც რო შესაძლებელი იყოს. ხვალ ერთი შეა წარმომიდგენია, როგორი დაკავებულები იქნებოდა. აიქში წარმოიდგინე შენ. ვერახოდეთ, ვერ დაუკავშირდებოდი ვერცხელ პლანეტას. კი. მოხდებოდა. კი, ხვალ ესე იგი ჩემო კარგებო, თუ რაღაცა პრობლემური სიტუაცია შეიქმნა, ესე იგი რაღაცას არასწორად აკეთებთ,
მეტი სიკეთე და მეტი სიყვარული გამოავლეთ, რომ აწიოთ თქვენი ვიბრაციული მუხტი და გამოჯობესოთ ეს შესაძლებლობები. ეხლა რაც შეეხება ესე იგი შემდეგ 4 შაბათს და 5 შაბათს, აი ეს პერიოდი მაგალითად საინტერესო არის ისთვის, რომ თქვენ შეძლოთ თქვენი კარგი ლიდერული ორგანიზებული ცნებების წარმოჩენა, აქტიური მოქმედების პერიოდია. ოღონდ აქ ტყუილი არ უნდა იყოს, ტყუილი დაჭირდება 4 შაბათს, 5 შაბათს განსაკუთრებით. ეხლა დავნიშნოთ, რომ პარასკევი, შაბათი, კვირა ძალიან კარგია შემოქმედებითი მუშაობისათვის. ასევე ძალიან კარგია იგი საყიდლებისთვის, აი ტანსაცმელი, ფეხსაცმელი და უშუალოდ სხვა სამშენებლო მასალები და ასე შემდგომ. ამ კუთხითაც ხელს უწყობს ამ პროცესებს, ამიტომ კარგია და განსაკუთრებით პარასკევს, შაბათს ვინ იქნება აქტიური განსაკუთრებით სასწორი თხის გადაკურო. ეს სამი ნიშანი. აი ესენი განსაკუთრებით აქტიურები იქნებიან. ეს ტენდენციები, რომელიც მოსაოდნელი ესე იგი ამ კვირის განმავლობაში ზოგადი გავითვალისწინოთ და ეხლა მოდი აუშვათ უკვე ცალკეული ნიშნების პერსპექტივას, ესე ყველა ნიშანს ერთი და იგივე პრინციპი აქვს, ხო? რა 18-მდე განსაკუთრებით კარგი პერიოდია, 18-ის მერე ცოტა მეტი სირთულეები იქნება. ანუ მოდი ახლა აუშვათ ვერძი აი 18-მდე ბევრი რამ გამოსდეს, ინიციატორია საინტერესო ახალი იდეებისა, შეხვედრები, მოლაპარაკებები, კომუნიკაცია, შეიძლება როგორც ლიდერმა ხელმძღვანელმა წარმოაჩინოს კარგი მონაცემები, მაგალითად ლამაზი დიზაინი, კომფორტი შეიქმნას სახლში, კარგი ურთიერთობები გქონდეს ოჯახის წევრებთან, სადღეს სასწავლო სუფრაც კი მოაწყოს ახლობლებთან ერთად, კარგად ისიაუნოს მოდი ეს თქვა, პლუს ინტუიცია ემატება, ინტუიციაზე დაყრდნობით სწორად მოქმედებს, მაგრამ 18-ის მერე რა ხდება? იცვლება. შეიძლება იგივე სანათესაოში, იგივე დაუშვათ ოჯახის წევრებთან მიმართებაში დაეძაბოს ურთიერთობები სხვა საკითხებთან დაკავშირებით. შეიძლება მაგალითად აქ უკვე საყოფაცხოვრებო პრობლემა უცებით ჩინონ თავი, რაც ითხოვს მისგან აქტიურ მოქმედებას, ეს ფულთან იქნება დაკავშირებული სხვა საკითხებთან, რომ გამოასწოროს ის მოვლენები, რომელიც შეექმნა, ასე ვთქვათ, მის ოჯახთან დაკავშირებით და მის დისკომფორტთან დაკავშირებით სახლში. ამიტომ მეორე ნახევარი უფრო რთულია, აქ მოტყუების მისი მცდელობა უფრო მოემატებს სხვათა მხრიდან, ამიტომ ინფორმაციას გადაამოწმოს და აქ ექნება ძალიან დიდი დაპირისპირება ოჯახსა და მის სამსახურს შორის. ამიტომ უნდა გადაანაწილოს თანაბრად 50-50-ზე თავისი დრო ენერგია. თორე ცულ მხარეს თუ ზედმეტად გადაიხარა, მეორე მხარე ეგრევე დაძაბულს. ამიტომ იქაც უნდა მოასწროს 50-50-ზე პროცენტულად გადანაწილება დროისა და ენერგიის. შეძლებს მაგას დარწმუნებული. ხო, ნუ იმედი მაქვს რომ შეძლებს. არა, ვერძი ისე ყველაფერს შეძლებს, თავარი მოინდომოს. აი ეს არის. წარმაცივე ერძები არსებობენ. კი, როგორ არა. კი, შედის ამ ჯგუფში, ოღონდ ახლა კუროს ვერ შეედრება, მაგამ ბავში და ლოუს, არა, იცი ახლა. რა ვიცი, სულქებით მორბიან ხოლმე. არა, ეს არა, ენერგია, ბევრი, ხო? ეს არის უდაოდ, მაგრამ ახლა სიზარმაცე რაში გამოიხატება, იცი მისი? ის კი არა, რომ კურო შეიძლება წამოწეს, მთელი დღე იწვეს. ვერც არ შეუძლია. ჩეროში როგორ ვერც არ შეუძლია, ვერც ნევროზი დაეწყება, რომ დაასვაყო, მაგრამ სამაგერო ამას გადაიტანს რაში იცი გართობაში. აი გაერთობა, ან კაზინოში წავა ითამაშებს, ან ზმაკაცებთან ერთად იწიფებს. ხო, ანუ ხო, უნდა იმოძრაოს დინამიკა რაღაცა მიხვდი, ეს არის მისი დასვენებაც, უყვარს ცოტა დინამიური. კუროსგან განსხვავებით. ეხლა რაც შეეხება კუროს, პირველ ნახევარს გულა კარგია, პერსპექტივები ძალიან კარგია, ფინანსური კუთხითაც, დაუშვათ აქ შეუძლია შეიძლება საინტერესო ინფორმაცია მიიღოს. ძალიან კარგი პერიოდია პარტნიორული თანამშრომლობისთვის. აქ შეიძლება ძალიან კარგი ურთიერთობები შემოყალიბდეს მეგობრებთან, მეზობლებთანაც კი, ახლობლებთან და ამიტომ ერთობლივი პარტნიორული თანამშრომლობისთვისაც ძალიან აყოფიერი პერიოდია. ამიტომ პირველ ნახევარი კურო მაქსიმალურად უნდა აქტიუროს გზავრობა, მოგზაურობა გნებავთ, ყველაფერი ძალიან კარგია ტურისტული ლაშქრობები და ყველაფერი კარგად გამოსდის, მაგრამ მეორე ნახევარში ცოტა სირთულეები უკვე იქნება. რა კუთხით? ფეიკების ალბათობა. ანუ კუროს მოტყუების ცდელობა მოიმატებს ერთი და არასწორი ინფორმაციის მიღება მეორე. ამიტომ გინდათ კომპიუტერთან ხართ, გინდათ უბრალოდ უშუალო ურთიერთობებში ხართ, გადაამოწმეთ რა ინფორმაციას იღებთ. ხო არ არის მცდელობა თქვენი მოტყუებისა, შეიძლება ძალაუნებურად ეს, მაგრამ შეიძლება ეს ტენდენცია იყოს. ამიტომ გადაამოწმეთ და ხელშეკრულებას ხელი არ მოაწეროთ, სანამ ყველა მის პუნქტს არ გადახედავთ. რომ აქ შეცდომის დაშვების ალბათობა გაქვთ მაღალი 18 რიცხვიდან. აი ამ ხრივ ვიღოთ ცოტა ყურადღებით ეს წყალქვეშედინებაა თქვენი. მაგრამ მთლიანობაში კვირა ცუდი არ არის, იმიტომ რომ ენერგოტონუსი მაინც მაღალი აქვს.
ჯერ ამ კვირაში. რაც შეეხება ტყუპებს, ტყუპებო, თქვენთვის პირველი ნახევარი განსაკუთრებით კარგია, მაგრამ თან სახიფათოა. რატო? ბევრი რამ გამოგდით. საყოველთაო ყურადღების ცენტრში ხვდებით, გონებამახვილობა, კომუნიკაბილურობა ძალიან მაყავდონაზე გაქვთ. მგზავრობა, მოგზაურობა გნებავთ, რაც თავარი ადრეული საქმეები და მატერიალური დივიდენდებით შემოდის, რაც დადებითად მოქმედებს თქვენზე. ამიტომ პარტნიორული თანამშრომლობაც მეტად ნაყოფიერებს იღებს, ყოველთვის ყველაფერი მნიშვნელოვანი პირველ ნახევარში, 18-მდე. 18-ის მერე რა ხდება? იმდენად თქვენ ესე იგი კარგად გიგდით ყველაფერი და იმდენად დარწმუნებული ხართ იმაში, რომ ასევე გაგრძელდება, ამ დროს ასე არ გაგრძელდება, რომ დუნდებით. მეტ უპასუხისმგებლობას ავლენთ 18 რიცხვის მერე და შეიძლება აღმოჩნდეთ კრიტიკის გარცეცხლში, რომ ამას მომენტალურად არასასასწორველად თქვენთვის შეაფასებენ ამ თქვენს მოქმედებებს, როგორც ხელმძღვანელები, ასევე კოლეგები. ამიტომ მეორე ნახევარში უკვე კონფლიქტების, დაპირისპირების, პრეტენზიების, კრიტიკის ტენდენცია გაცილებით მაღალი იქნება. რაც შეეხება კირჩხიბებს, ნუ მთავარი ფავორიტია სკოლა, იმიტომ რომ ახლა როგორც ფარველი ანგელოზი, ასევე გამარჯვების პლანეტა იუპიტერი, მზე, ყველა ეს სამივე არის კირჩხიბში, ამიტომ მთლიანობაში ალბათ კვირა ყველაზე კარგი მაინც კირჩხიბის არის, მაგრამ რა ხიფათი აქვს ახლა? ხიფათი არის ის, რომ ამბიცია გაზრდილი, რომელიც შეიძლება ავტორიტარიზმში გადავიდეს მეორე ნახევარში. იმიტომ რომ ყველაფერი გამოსდის საყოველთაო ყურადღების ცენტრშია, ძალიან კრეატიულია, ძალიან მიმზიდველია, ძალიან იღბლიანია. ფინანსური კუთხით გინდათ, საყოველთაო ყურადღების ცენტრში ხდება ინტუიცია, ზემძლავრი, ხელშეკრულებები, მოლაპარაკებები, ბევრი რამ გამოსდის და თან შედარებით ადვილად. და უცებ მეორე ნახევარში რა ხდება? აი ეს დედამიწის უარყოფითი ენერგოველი ვიქმნის პრობლემებს. რა კუთხით, რომ უკვე გონია, რომ მისნაირი მეორე არ დადის ამ ქვეყნად და გადადის მისი მოქმედებები ავტორიტარიზმში. კილოც კი უფრო ბრძანებლური ხდება, რაც აღეზიანებს ხვებს, ეს გამოიწვევს როგორც კოლეგების, ასე ოჯახის წევრების და ხელმძღვანელთა მხრიდან, რაც ყველა საფოსტო რეაქციებს. რაც შეიძლება გახდეს სერიოზული კონფლიქტების მიზეზი. ამიტომ მეორე ნახევარი ცეცადეთ ისევე გაიაროთ ზედმეტი ამბიციების გარეშე, როგორც პირველი. თუ გინდათ რომ მთლიანობაში კვირა იყოს ძალიან კარგი. და არ გაიგუჭოთ. რაც შეეხება ლომებს მთლიანობაში არ აქვს ცუდი კვირა, განსაკუთრებით პირველი ნახევარი 18 რიცხვამდე. აქ შეიძლება პარტნიორული თანამშრომლობაც კარგად წარიმართოს. სხვათა შორის აქ შეიძლება ფინანსური კუთხითაც კი ხელი გაემართოს, შეიძლება რაღაც პროექტებში ჩაერთოს, კომუნიკაცია დაამყაროს საინტერესო ადამიანებთან, ამიტომ შესაძლებლობები უდავოთა აქ თან ნელ-ნელა ემატება ენერგოტონუსი, მაგრამ მეორე ნახევარში შეიძლება ის გამოვლინდეს, რაც უნდა გამოვლენილი იყო ორი კვირის წინ, მაგრამ არ გამოვლინდა დადებითი ენერგოველის გამო. რა, ფარული მტრები, ჭორები, ინტრიგები, სხვადასხვა მოშორნეების მოქმედებები თქვენ საწინააღმდეგოდ, ამიტომ განსაკუთრებით მეორე ნახევარში 18 რიცხვიდან ენასკველი დააჭირეთ, საიდუმლოდ დაიცავით, არაფერი გრანდიოზული, განსაკუთრებული სარისკო არ დაიწყოთ. რომ ამას მერე შესტოები არ მოყოს და აქ შეიძლება პარტნიორულ ურთიერთობებში სიტუაცია დაიცავოს. ამიტომ ცოტა მეტი ტაქტი თავდაჭერა გმართებთ ურთიერთობების კუთხით. რაც შეეხება ქალწულებს, პრინციპში 18 რიცხვამდე ძალიან კარგი დროა. იმიტომ რომ აქ ხარდაჭერასაც გზნობთ, პოპულარულიც ხართ, ყურადღების ცენტრში ხვდებით, შრომისუნარიანობა, ნებისყოფა, მოთმინება, შეუპოვრობა, ძალიან კარგ შანსებს გაძლევთ. ფინანსური კუთხითაც, იდეების რეალიზაციის კუთხით, მაგრამ 18 რიცხვიდან რა ხდება დედამიწის უარყოფითი ენერგოველში შესვლით? განსაკუთრებული ყურადღება მანდილოსნებს, რომელიც შეიძლება ამ პერიოდში გამოჩნდნენ თქვენ ცხოვრებაში. აი მათ შეიძლება მოიტანონ ის ჭორები, ინტრიგები, ან გამოიყენონ თქვენი ინფორმაცია, შემდგომ თქვენ საწინააღმდეგოდ. და ამიტომ შეიძლება შეიქმნას ძალიან ცუდი გარემო. თქვენ საწინააღმდეგოდ ააგორონ ის დაუშვათ ჭორები, რომელიც მერე კოლეგებსაც დაძაბავს და თქვენს ურთიერთობებს ხელმძღვანელებთანაც. ამიტომ ამ ხრივ ცოტა ყურადღებით, განსაკუთრებით მანდილოსნებთან, რომელიც შემოვლენ 18 რიცხვის მერე თქვენ ცხოვრებაში. რათა მათ არ გააფუჭონ მთლიანობაში საკმაოდ კარგი თქვენთვის პერიოდი. რაც შეეხება სასწორებსაც ზუსტად ეს თქვა, თავარი კოსმიური გამოცდა არის ადამიანის ამბიცია. ამ პერიოდში. სასწორებსაც ეს პრობლემები აქვს. პირველ ნახევარში ბევრი რამ გამოსდის, ბევრი ვინმე ეხმარება, პარტნიორული თანამშრომლობაც კარგად მიდის. ეს შესაძლებლობებით ახსოვს პერიოდი, მათ შორის კარიერული განვითარების კუთხით, ხელმძღვანელთა მხრიდან სიმპათია, აშკარად თვალსაცემე, შეიძლება ახალი თანამდებობა დაიკავოს ასეთმა ადამიანებმა, მაგრამ მეორე ნახევარში რა მოხდება 18-ის მერე, ცდუნებები მატულობს. მეორე ნახევარში თქვენი ტონი იცვლება. ამბიცია იცვლება, ცოტა მეტად ეგოისტური და დიქტატორული ხდებით, რაც საერთოდ არ ახასიათებს ამ ნიშანს, მაგრამ ცდუნება სწორედ ამასთან არის. თუ ამას დაიოგებთ, კვირა იქნება მთლიანობის
ძალიან კარგი. თუ ვერ დაიოკებთ და ამ თვისებებს გამოავლენ და ხშირად ეს ადამიანი ვერ ამჩნევს ამ თვისებებს, ამაში უბედურება. აი ზოგჯერ მოდის ცოლ-ქმარი ჩემთან და ვეუბნები რაღაცას ქმარს, მეუბნება არა მე ეს თვისება არა მაქვს. და იქვე ცოლი ეუბნება ბაბა გუშინ რა გააკეთე. და ახსენებს. მივხვდი ესე იგი აბსოლუტურად დარწმუნებულია რომ მას ინტრიგანი ყავს, რომელი ნიშანია. არა, ცოლი მართალია ამ შემთხვევაში, რატო? შეიძლება პირიქითაც მეთქვა, ეხლა შენ ცოლზე მიეცეხა რეაქცია, მაინდა-მაინც, მაგრამ რის თქვა მინდა, რომ ადამიანი ვერ ამჩნევს გესმის და იმან იგზნო, იმიტომ რომ მის ტყავზე გადაიარა ამის ამ თვისება. ამიტომ ზოგი არის ეს თვისება, როცა ადამიანი მიმტკიცებს, რომ ის მას არ აქვს. ამ დროს სხვები მეუბნებიან, როგორ არ აქვს. ძალიან კარგადაც აქვს, მაგრამ ის ვერ ხედავს, ვერ ამშვენს. ამიტომ ვიყავით ყურადღებით სასწორებო მეორე ნახევარში, ამბიცია აკონტროლეთ თქვენი კილო, საუბრის ამ ბრძანებლური ტონი, რომ ამან არ შეგექმნათ. და როგორი დიპლომატიური ნიშანია. კი, და ამაში ახიფათი. ზუსტად პირველ ნახევარში იქნება ძალიან კარგი, მაგრამ 18 რიცხვის მერე აი მწუნების წინაშე დგება. და აკონტროლეთ, ეს არის მხოლოდ რაც მოგეთხოვებათ. რომ იყოს კარგი კვირა. მორიელი, აქტიური, ენერგიული, ინიციატივიანი, ლიდერია, ხელმძღვანელია, უშიშარია, ძალიან ინტუიციურია და ბევრი რამ გამოსდის. ფინანსური კუთხითაც კარგია, პარტნიორული თამაშობის კუთხითაც კარგი პერიოდია, გზავრობა, მოგზაურობა, უცხოელებთან აქტიური კონტაქტები, უცხოელებთან პარტნიორული თანამშრომლობა, ყველაფერი გამოსდის. მაგრამ განსაკუთრებით დაჭირდება ამ კვირაში ინტუიციის გამოყენება. მას ხო ზემძაფრე ინტუიცია აქვს, მორიელს და ყოველთვის ეს ნიშანი გამოერჩევა თავისი წინად გრძნობით და ეხლა ექნება სიტუაცია უკვე 18 რიცხვის მერე, როდესაც ყველა ირგვლივ გაჩქარებთ და გეუბნებათ, რომ სწრაფად, იმიტომ რომ სიტუაცია იცვლება და დროულად მიიღეთ გადაწყვეტილება და აი ამ ცნების წინაშე დგები და თქვენი ინტუიცია კარნახობთ აბსოლუტურად საწინააღმდეგოს და გეუბნებათ, რომ არა, არ იჩქარო, მოიცადე. ამიტომ დაეღტენით თქვენს ინტუიციას, მაშინ იქნებით გაცილებით სწორი და არა სხვათა წაკიზებას. მაშინ უფრო წარმატებული იქნება ეს კვირა. რაც შეეხება მშვილდოსნებს, მშვილდოსნებისთვის ნაკლებ პერსპექტიული იქნება 18 რიცხვის შემდგომი პერიოდი, თუმცა ერგოტონუსი ნელ-ნელა მზარდი იქნება აქ, მაგრამ 18-მდე გაცილებით უკეთესად მიდის ყველაფერი. პარტნიორებიც ეხმარებიან, სარადგომაც მაღალია, შარმე მიზიდულობა თავისთავად კარგია, ოპტიმისტია, იდეების რეალიზაცია, ფინანსური კუთხითაც კი, ანუ შესაძლებლობები აქ მრავალფეროვანი, ამიტომ ყველას მნიშვნელოვანი საქმეების საკითხები 18 რიცხვამდე. 18-ის მერე რა ხდება? აქ უკვე ნაკლებად გრძნობ თანადგომას, დახმარებას, იგივე და ირგვლივ ყოფი ადამიანებისგან, რომ სწორედ მათ შორის იდეოლოგიური სხვა სახის შეიძლება დაპირისპირებების წინაშეც აღმოჩნდეთ და ეს ის პერიოდია, როდესაც ფარო მტრებს არ ძინავთ. ჭორები, ინტრიგები, ამიტომ ენასკვლელი დააჭირეთ, საიდუმლო დაიცავით, ზედმეტს ვილაპარაკებთ თქვენი გეგმების დასურველების შესახებ, რათა სხვებმა ეს არ გამოიყენოთ თქვენ საწინააღმდეგოდ. ეს ყველაფერი უკვე 18 რიცხვის მერე. რაც შეეხება თხის გას, პერიოდი მთლიანობაში კარგია, ორგანიზებული, დისციპლინირებული, შეუპოვარი ნიშანია და ფინანსურადაც იმართება და პროფესიონალურადაც მიდის წინ, პარტნიორული თანამშრომლობაც საკმაოდ კარგი აქვს, შემოქმედებითი კუთხით მშვენივრად იმუშავებს. ქორწინებისთვისაც პირველი ნახევარი კვირისა ძალიან კარგია 18 რიცხვამდე, მაგრამ 18-ის მერე აქ უკვე სიტუაცია ცოტა იძაბება. შესწავლები შეიძლება დაუშვას, ზედმეტად გაჯიუტდეს, აქ შეიძლება პარტნიორული დაძაბულობა გახდეს მიზეზი იმისა, რომ პარტნიორების დახმარებას ვეღარ მიიღებს და აქედან გამომდინარე უკვე შესწავლებებსაც უშვებს. ამიტომ მეორე ნახევარი გაატარეთ მშვიდად. პირველ ნახევარში დაიწყეთ მნიშვნელოვანი საკითხები, რომელიც მეორე ნახევარში უნდა გააგრძელოთ. და რაც შეეხება მერწყულებს, აქაც ამბიციის პრობლემაა. რატო? პირველ ნახევარში ყველაფერი გამოსდით. ფინანსებით შემოდის, საინტერესო პროექტებში მონაწილეობას იღებენ, ბიზნეს საქმეებში, პარტნიორული თანამშრომლობა, გადასარევი, მგზავრობა, მოგზაურობა, თქვენად ახალი იდეების რეალიზაცია, ინტუიცია, ზემძავრი და ეს უწყობს ხელს მათ წარმატებებს, ამიტომ ყველაფერი გამოსდის 18 რიცხვამდე იაქტიურეთ. აი 18-ის მერე რა ხდება? აი ხდება ის, რომ უკვე გროვდება ფული, გროვდება ამასთან ერთად ამბიცია და ამ ნიშანს უკვე აქვს სურვილი რის დროს ტარების. აი აქ უკვე კაზინო, რესტორანი და ასე შემდგომ იწყება ფულის ყრა უაზროდ და პლუს რაც თავარია იმის სურვილი ჩვენებისა რა მაგარია. რამდენი ფული აქვს, რა მანქანი დადეს და ასე შემდგომ. და ვერ ხდება ამას რა მოყვება. არა მარტო ის რომ განიავდება ის ფული წამში და ფერ დარჩება, არამედ უამრავ ფარულტერ მოშურნეს გაიჩენს, რომლებიც მერე დამატებით სირთულეებს შეუქმნიან ჭორობით და ინტრიგებით. და ამიტომ აქედან გამომდინარე, აქ ამბიციებს მიაქციოს ყურადღება 18 რიცხვის მერე, რომ ეს არ გახდეს მისთვის სერიოზული პრობლემების მომტანი.
და რაც შეეხება თევზებს, თევზების ერგოტონუსი მაღალია, ჯანმრთელობა მდგრადია, ინტუიციაც სათანადო დონეზე შემოქმედია, პარტნიორული ურთიერთობებისთვის პირველი ნახევარი კვირისა ძალიან კარგია, ბევრი რამ გამოსდის და შეიძლება ინიციატივა აიღოს საკუთარ ხელში, ამჯობესებს ურთიერთობებს დაუშვათ იგივე მშობლებთან, ახლობლებთან, სასიყვარულო პარტნიორებთან ქორწინებისთვის ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია სიყვარულისთვის და რომანტიკული კავშირებისთვის 18-ის მერე აი ეკიძებება სიტუაცია. ნუ იქნება ზედმეტად ხისტი პირად ურთიერთობებში და შვილებთან, რათა აქ სიტუაცია არ დაიძაბოს და კონკურსებში, ლოტარეებში მონაწილეობის მიღება 18-ის მერე უკვე არასასურველი იქნება და უფრო წამდებიანი. ამას მიაქცეთ ყურადღება, რომ ამან არ დაძაბოს მათ შორის მერე თქვენი საოჯახო ურთიერთობები. ეს მოკლე ინფორმაცია ამ პირისა ყველა წარმატებებს უსურვებს. კი ბატონო, ვინც გაფრთხილებულია, ის შეიარაღებულია და მოიყენეთ ეს ინფორმაცია დანიშნულებისამებრ. ეს კვირის ასტროლოგიური პროგნოზი იყო. მადლობა ყურადღებისთვის.